არა მე რა ვერ გავიგე ეს ცილის წამება როდის უნდა შეწყდეს რომ მიშა კოცებმა გიყიდეს მიშა კოცები გაფინანსებენ ფულს გიხდიან ანუ რა მეტყობა ხალხო რომ კოცები ფულს მიხდიან ჰა დიახ რაც კოცების ქება დავიწყე ახალი სტუდია ავაშენე დიახ ყოველღამე ბატონი ბიძინას სურათთან ვლოცულობ მე რა მოხდა ა ვიღაცა ალაჰზე ლოცულობს ვიღაცა ბუდაზე ვიღაცა ბატონ ბიძინაზე მერე აი ხა რელიგიური დისკრიმინაცია მიდის უკვე ჩვენთან თუ რა ხდება დიახ ბატონ ღარიბაშვილს აღმოუჩინეს 7 მილიონი დოლარი დაპაჭკავებული ესე სახლში დიახ კაცშვილმა არ ვიცით კრიპტოში რამდენი აქვს კიდე მაგრამ კაცმა იმუშავა ანუ მე მინდა ერთ წამი დაგიმტკიცოთ რა აი თუ ამისი არ გჯერათ რომ კაცმა იმუშავა და მშრომელი ადამიანია აი გაჩვენებთ ყველაფერს კაცი იყო პრემიერი პრემიერ-მინისტრის ხელფასი გახლავთ 11300 ლარი 7 მილიონ 200,000 დოლარი გავამრავლოთ 0.8-ზე 20 მილიონი ლარი ეს გავყოთ 11,000 რამდენი იყო 11,500 და ეს გავყოთ 12-ზე 146 წელი უნდა ემუშავა ბატონ პრემიერს რომ ეს ფული შეეგროვებინა თან ერთი თეთრიც არ ეხარჯა ნუ კრიპტოში რამდენი აქვს ჩუმად და ისე რომ ვერავინ შეამოწმოს მაგას რა თქმა უნდა ვერ დავთვლით მაგრამ 146 წელი რა მოხდა მე აი რა არის აქ შეუძლებელი ყვავები რო 200 წელი ცოცხლობენ იცით ეხლა თქვენ კითხავთ რა შუაშიაო მიშაო რა შუაში ჰა პროვოკატორები ნუ ხართ თქვენ დიახ ბატონმა პრემიერმა იმუშავა 146 წელი დიახ ერთი თეთრიც არ დაუხარჯავს და შეაგროვა ეს თანხა და სახლში ედო პაჩკებით რა არის აქ სასწაული ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი არის ეროვნული გმირი ერთ წამით მირეკავენ ბოდიში ახალი პრემიერი მირეკავს ირაკლი კობახიძე დიახ ბატონო ირაკლი всё ანუ ღარიბაშვილი ხა მოღალატეა ანუ წეღან უხსნიდი ხალხს რომ გმირია თქო და всё მოღალატეა კი ბატონო ბატონმა ბიძინამ დაგლოცოთ გაიხარეთ ამინ შეეწიოს ირაკლი ღარიბაშვილზე უფრო მოღალატე ადამიანი არ არის სერგო ორჯონიკიძეც კი ყველა მთავრობის ყველა ყოფილი წევრი არის მოღალატე ყველა იპარავდა აბსოლუტურად ყველა ითვისებდა ბიუჯეტის თანხებს ვინც წავიდა ეხლა ვინც არიან ეგენი ყველა გმირები არიან ეროვნული ვინც გამოიყო ქართულ ოცნებას ყველა იპარავდა აბსოლუტურად მაგიტომაც გამოეყვნენ რომ იპარავდნენ ხვალ გაიჭდება იმედზე ვიღაცა მინისტრი და ჩემს სიტყვას გაიმეორებს მაგიტომაც გამოეყვნენ რომ იპარავდნენ მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო ჩემ დღევანდელ გადაცემაში ჩვენ გამვიხილავთ ხოლმე ყველაზე ხმაურიან მოვლენებს საქართველოში რამოდენიმე დღის მანძილზე ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები მოხდა ქვეყანაში რაც რეალურად საქართველოს კურსსაც შეიძლება ითქვას რომ ცვლის მაგალითად განათლების რეფორმები ასევე მოხდა ყოფილი მინისტრების სახლების ჩხრეკები და მე მინდა დავიწყო ყველაზე მნიშვნელოვანი ამბით რაც ამ დღეების მანძილზე მოხდა რაც გვახლავს ის რომ ნუცა ბუზალაძემ გამოუშვა სამაჯური რომელზეც არის ჯვარი და ბიბლიის ჩიპი შექმნილია სიყვარულით, რწმენით და შთაგონებით. ნუცა მე მაინტერესებს სად არის დამზადებული ეს სამაჯურები. ანუ რა დარწმუნებულები ვართ რომ სიყვარულით და რწმენით არის დამზადებული.
ამ ჩინელი ბავშვები, რომლებიც მართლა რაღაც ბრინჯის პერაშკზე მუშაობენ მთელი დღე, აი ესე ჭედავენ ამ ვერცხლს, ამზადებენ და მამაო ჩვენოს იძახიან, თუ რწმენით დამზადება რას ნიშნავს? რწმენა რისი? რწმენა იმისი, რომ 400 ლარად გავყიდით, თუ რწმენა იმისი, რომ თუ ეს საქმე ჩავარდა, ჩვენი ქმარი არ აუშავს, მაინც არ მიგვატოვებს და სხვა საქმეზე მოგცემს რამე ფულს. რისი რწმენით არის დამზადებული ნუცა? შაოლინის ბერების? რადგან სად არის დამზადებული? არ ვიცით ხო? ალბათ ჩინეთში, ნუ ეხლა თუ სულელი არ ხარ და ბიზნესს აკეთებ, ყველაფერი ჩინეთში უნდა დაამზადო. ნუ ალბათ ჩინელი მართლმადიდებლების მიერ არის დამზადებული რწმენით და სიყვარულით და ერთგულებით. შიგნით პატარა ნანო ჩიპზე წერია მთელი ბიბლია. პირადობის მოწმობებით რო ჩიპავდნენ და გვაპიდარასტებდნენ, ნუცას ჩიპი რეალურად ებრძვის ჰომოსექსუალიზმს. ანუ ამ სამაჯურს რო გაიკეთებ და დაიჩიპები, თუ გეი იყავი, ხდები straight მამაკაცი. როგორც კი სამაჯურს გაიკეთებ, აი მაგალითად სექსუალურ აქტში ხარ ჩართული ვიღაცა გოდერძისთან, ხო? შენც გოდერძი გქვია. და უცებ გაიკეთე სამაჯური, ნუცას ჩიპით. ეგრევე უფიქრდები, რომ გოდერძი რას ვაკეთებთ? ვაიმე, ეს რა ცოდვას ჩავდივართ. მე ჯვრიანი და ბიბლიანი სამაჯური გავიკეთე ნუცასი და მე გამოვსწორდი. განვიკურნე! აღარ მომწონს კაცები! ძუძუები ვიყვარს! თითოეულ ნამუშევრს მოყვება ავთენტიფიკაციის ბარათი. თითოეული ბარათი შეიცავს ჩემ განსაკუთრებულ გზავნილს, რომ ყოველთვის უნდა გვწამდეს ღმერთის, არასდროს არ უნდა დავნებდეთ. ბარათი, რომელიც გვახსენებს ღმერთის, რომ უნდა გვწამდეს. აი, ორი ადამიანი ჩხუბობს, მოკლედ, ამ დანებით რაღაცა იარაღები, აი ერთმანეთს ჭრიან, მოკლედ, ამ სასიკვდილოდ წირავენ და უცებ ერთ-ერთს ამოუვარდება ჯიბიდან ეს ბარათი. და მეორე დახედავს და ღმერთის უნდა მწამდეს. ნუცამ ესე მითხრა. რას ვაკეთებ? გამოაძრობს ამ დანას და დიდი ბოდიში. და წავა ეკლესიაში. მოინანიებს ამ ცოდვას. ამ სამაჯურს დიდი სიამოვნებით ვიქონიებდი, რა თქმა უნდა, მაგრამ არ მირიცხავთ მაგდენ ფულს, რომ 400 ლარი სამაჯურში გადავიხადო, მიუხედავად იმისა, რომ რა ვიცი, წვიმისგან დამიცავს და სასწაულ მოქმედი სამაჯურია. ასე რომ დავათვალიეროთ რა აქვს კიდევ ქალბატონ ნუცას. ჰუდი, ბავშვის მაისური, უბრალოდ მაისური. ესეც არ მოგვდის. 100 ლარი არ გვაქვს ნუცა ხალხს, აქ გაჭირვებაში ვცხოვრობთ ხალხი. ой! სუნამო, 10 დოლარად. სუნამო Fire Eau de Parfum. 10 დოლარად. აი ეს მოგვივა. აი ეს გამოვწეროთ, მეგობრებო. ეგა, მეგობრებო. Thank you, მიხეილ. შევიძინეთ ნუცას სუნამო. როცა ჩამოვა, აუცილებლად გავათამაშებთ გამომწერებს შორის ნუცას სუნამოს. მე ერთხელ შევისხამ მხოლოდ. რადგან ჩემთვის თავარია ის მადლი მივიღო, რაც ნუცას სუნამოს მოყვება. გადავიდეთ შემდეგ თემაზე. შემდეგი თემა განვიხილოთ საგანმანათლებლო ცვლილებები საქართველოში. რომელიც ბატონმა ირაკლი კობახიძემ წარმოგვიდგინა, რომ 12 კლასის ნაცვლად გახდება სკოლა 11 კლასიანი. რაც ხელს შეუწყობს ქართველი ახალგაზრდობის სამშობლოში დარჩენას და მათ არ გაშვებას უცხოეთში. რა თქვენი კითხავთ?
კი, მაგრამ მიშა ეგ რაღა თავისუფალი ქვეყანა გამოდისო, კაცო, ხალხს თუ შეუზღუდეთო, სადმე წასვლაო. მე კი გეტყვით, რომ ნუ პროვოკატორობთ, თქვენ დაგენძრევათ, იცოდეთ. ბატონ ირაკლის ვისაც უნდა, რასაც უნდა იმას შეუზღუდავს. ეხ მეგობრებო, არსაიდან მოდის ეს ახალი შემოთავაზება სასწავლებლების შემცირებასთან დაკავშირებით. ანუ აბსოლუტურად არანაირი საფუძველი არ გააჩნია, რომ ეს იყოს რაღაც ქვეყნის განვითარებისთვის საჭირო და აუცილებელი, თუმცა მაინც გადაწყვიტა. არა, ჯერ არ გადაუწყვეტიათ, კაცო, უბრალოდ შეთავაზება იყო. საზოგადოებას ოდნავ შეაპარეს, რომ ცოტათი შეგვაყოფინეთო და მე რა უცებ ბრაღ და 6 კლასია მაქსიმუმ, всё, ვერსად მიდიხართ, დათვლაც არ იცით. მხოლოდ 41-მდე გასწავლით დათვლას სკოლაში. მეტი არ გჭირდებათ, მეტი ციფრი. ეს რა თქმა უნდა არ არის სწორი, არ მიმაჩნია სწორად, რომ ხალხს რამე უნდა შეეზღუდოს. მართლა ბელარუსი და რუსეთი ხო არ ვართ, რომ ხალხს გაუჭირდეს ევროპაში წასვლა. მით უმეტეს თუ ევროინტეგრაციას ვგეგმავთ, ხომ? რასაც მთავრობა გვპირდებოდა, რომ ძმებო, ევროპაში შეგიყვანთ მშვიდობით. და ეხლა უცებ ბუმ ბოზებო, ვეღარავინ წახვალთ სასწავლებლად ევროპაში. არა, ნუ ეხლა სიმართლე რომ ითქვას, ვისაც უნდა რეალურად წასვლა, ვისაც სწავლა უნდა, ჯერთი, ვისაც სწავლა უნდა, ის უნივერსიტეტში არც აბარებს, კაცო, რა ვიცი, ინტერნეტში არის ოქსფორდის ისინი ნებისმიერი მასალა აბსოლუტურად, აი ოქსფორდში ხა დღეს რასაც სწავლობენ, ეგ ინტერნეტშია და თუ გნებავთ, თუ მართლა სწავლა გინდა, გადმოწერ და ისწავლი იმის გარეშე, რომ წახვიდე ინგლისში და იქ ისწავლო, ხო? ანუ სწავლა აბსოლუტურად ხსნილია ინტერნეტ მომხმარებლებისთვის ნებისმიერი ქვეყნიდან. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ეს არის ადამიანური ფაქტორი, რომ ხალხს ურჩევნია იქ იყოს თვითონ ფიზიკურად, სჯეროდეთ რომ ისწავლიან რამეს, როგორც მე მჯეროდა, როგორც ჩემ კურსელებს ჯეროდათ, ხო? მე საბედნიეროდ ერთ წელში მივხვდი, რომ ერთ წელში რომ ყველა საგანი ჩავაბარე და რეალურად არაფერი ვიცოდი, ხო? აი როგორც მივედი სკოლიდან უნივერსიტეტში, ერთი წელი ვისწავლე, ყველა საგანი ჩავაბარე იდეალურად და არაფერი ვიცი, ანუ ერთი წელი რა ვისწავლე? ჯოკრის თამაში. იმიტომ რომ არ მინდოდა სწავლა და მივხვდი, რომ სისრულეს ვაკეთებ და გამოვედი. ჩემმა კურსელებმა დაამთავრეს. სხვა შორის შემეხმიანეთ, მეგობრებო, ანუ რა ხდება, აბა გერმანიაში მიდის კაფელის დაგება, მიდის საბერძნეთში ელექტრიკოსობა, ანუ ყველა კმაყოფილი ხართ, ხომ, რომ 4 წლის მანძილზე ისწავლეთ და შემდეგ. ასე რომ, ვისაც სწავლა უნდა რეალურად ირაკლი კობახიძე ნამდვილად ვერ გააჩერებს. ვერც ვერავინ გააჩერებს. მაგრამ რა თქმა უნდა ეს მავნებლური ცვლილება იქნება, რომ უბრალოდ გაურთულონ ბავშვებს საქმე. შემდეგ თემაზე ახალი მუხლი შემოიღო მთავრობამ, რაც სისხლის სამართლის კოდექსის გათვალისწინებით აძლევს პროკურატურას საშუალებას, შესაძლებლობას, რომ გაასამართლონ პირები, რომლებიც პროტესტებზე პირბადეებით იდგებიან, ან სამჯერ არ დაემორჩილებიან პოლიციელის მოწოდებას. რაც სხვა შორის არასრულ წლოვნებსაც ეხება. არა და ყველას ხო გვაქვს ის ვიდეოები ნანახი, რომ არასრულ წლოვნები მაღაზიებს რო ტეხავენ, რა ვიცი, ხალხს აყაჩაღებენ, ტაქსისტებს ყოველდღე აყაჩაღებენ, მაღაზიიდან ყოველდღე იპარავენ რაღაცებს და მაგათ ვერაფერს უშვებიან, მაგრამ პირბადე თუ გიკეთია და აქციაზე თუ დგახარ, ანუ მაგ შემთხვევაში შეუძლიათ დაგიჭირონ. ჩემი აზრით ეს ძალიან კარგი კანონია. რეალურად პოლიციამ ხო იცის, რომელი არასრულწლოვანია, არა, გნიდა ბავშვი, რომელიც იპარავს და რამე და უნდა მიათრიონ რუსთაველზე, პირბადე გაუკეთონ, ოპ, წავედით ციხეში, ეხა შეგნიდა ბავშვო. პოლიციელი რომ მიდის და ბიჭო, პირბადე ხო არ გიდევ? არა, უფროსო, მხოლოდ ანუ დანა და იარაღი მიდევს, რომ ანუ დაყაჩაღებას ვაპირებ ამ ადამიანების. კაი, მიდი, მაშინ ვერ დაგიჭერთ. პირბადე არ გაიკეთო, იცოდე. ეხა. ესეც რაღაც სულელური კანონი. ვისი რა ტარაკის საქმეა, ხო, ხალხს პირბადე ეკეთება თუ, რა ვიცი, ნიღაბი ეკეთება თუ ამ შემდეგ, თუ კანონს არ არღვევ. იქნებ მომწონს უბრალოდ პირბადით სიარული მთბილა. მაგრამ ეს კანონიც შემოვიღეთ. ნუ ალბათ სხვა ადგილებში არ გააჩერებენ და ეხა პირბადეზე არ გაუტრაკებენ, ვიღაცა რო გლდანში მოძრაობდეს პირბადით, მაგრამ პარლამენტთან თუ გაიარე პირბადით,
ერთი წელი ციხეში მიდიხარ ბოზო ნახვამდის და უცებ გიჭერან გიგრიხავენ ხელებს და რა ხდება უკაცრავად რატომ აკავთ ბიჭო პირბადე რატო გიკეთია შეკრიმინალო ნაბოზო ვარ გაციებული ვარ კორონა ხოდა ამ კორონას ერთი წელი ციხეში მოიშუშებ ბოზო ნახვი ხა აქედა ჩვენ რა ვქნათ და დაველოდოთ მეგობრებო არჩევნებს 4 წელში რომელსაც რეალურად არ აყალბებს ქართული ოცნება, რაზეც ვისაუბრე რამოდენიმე ვიდეოს წინ და მინდა ეხა დამამტკიცებელი საბუთიც გაჩვენოთ. ეს ვიდეო ალბათ ფასებზე მინდა ბევრმა ნახეთ. რაცა მაქვს იმითი გავდივარ იოლა სუპი მაქვს მივირთმევ სუპი მაქვს სუპი არა მაქვს სუპი ცხელწყალს ვჭამ 2 წელი კარტოფილი მაქვს 2 წელი კარტოფილს ვჭამ ეს აგიხსენით მე რამოდენიმე ვიდეოს წინ და აი ეს ვიდეო რო გამეჩნდა მიშა კიდე მართალი ხარ ოჰო რა ჭკვიანი ხარ მიშა რა ჭკვიანი აი თითქოს რაღაცა კარგი საჭველი ვჭავე რადგან მართლა აგიხსენით რომ ხალხს ხებზე კიდია ეს თქვენი ევროპაც ეს თქვენი ამერიკაც თქვენი რუსეთიც ხალხი ცხოვრობს უბრალოდ რა რომ აი დავიბადე როცა მოუკვდები და სიკვდილამდე უნდა გავკაჩო რაღაცა ოდნავი საჭმლით. всё, ხალხს სხვა პრეტენზია არ გააჩნია და თქვენ რო აქ რა ვიცი, შეიკრიბებით ხოლმე 5 ძალიან პრადვინუტი მეგობარი თითოს რო სახეზე 6 პირსინგი გაქვთ და დასხდებით სადღაც ფაბრიკაში და ბაზრობთ რომ აბა რა შვებით ხა მთავრობას გადავაყენებთ ხო აქ ვინმე ხო არ უჭერს ქართულ ოცნებას ხარს არა ხო 5 კაციდან არავინ ესე იგი 100%-ით ვიგებთ ამ არჩევნებს და მე რო აგებთ და მე რო გამოდიხარ და გაყალბა მთავრობა ამ არჩევნები აბა როგორ შეიძლება კაცო მოეგოთ ხა მე მთელ ჩემს ამეგობროში არავინ აძლევს ხმას და ესე იგი ანუ 0% უნდა მიეღოთ რადგან აქ 10 ადამიანი ვართ შეკრებილი 10-დან არც ერთი ვაძლევთ ხმას და ანუ 100%-ით ოპოზიციას უჭერთ მხარს ესეთი გოიმები ესეთი მიამიტები სამ იქნებით მანამდე იქნება ბატონი ბიძინა მთავრობაში მანამდე არაფერი გეშველებათ თორე მე რა ვატრაკებს ამ სიტყვის თავისუფლების კანონს არ შემოიღებენ და მართლა მეც არ გამიშვებენ ციხეში მანამდე ვატრაკებ ჩემს საქმეს ვაკეთებ ასე რომ ბატონმა ბიძინამ დაგლოცოთ კოცნით მიყვარხართ წავედით